ამ დროს ავანტურისტ ქალმა მადამ დე პამპადურმა გააბრიყვა მეფე მზე ლუდოვიკ მე-14. ამ დროს ავანტურისტ ქალმა მადამ დე პამპადურმა გააბრიყვა მეფე მზე ლუდოვიკ მე-14. ამ დროს ავანტურისტ მადამ პამპადურმა გადასწყვიტა შვილა, ფრიდა, გინდა გათამაშო ფეხბურთი? ბოშ, საშემოდგომო გამოცდა გამოყვადა, შენ კი ფეხბურთშია მეცადინება რა? ფეხბურთსაც ძალია მამა, თქო, ნუ მიშლი ხელს, მე ბევრ და კარგად უნდა ვიმეცადინო, სწავლა სინათლეა, უსწავლელობა? იბნელე. ამ დროს ავანტურისტ ქალმა მადამ დე პამპადურისტმა გადასწყვიტა ოჯახში მაგდა ფეხბურთი. ბაბა, საშემოდგომო ვერ ჩააბარებს, ა? ბებიაშე. არა, მაგშინსა. შვილო, ფრიდა. შენ ჩემი გვარის გამგზელებელი ხარ. მე მინდა შენ კარებში დაგაფრინო. არ ვიდა მე კარში. დახტომი არ მივარგა. მართლა? მე ნუ გადახტები, ისე დაიჭირე შვილო. ისე როგორ? იდექი ადგილზე. Tu burt işin sken tamamı maşin dayıcı. Magar dert kulur musun?